მე თავისუფლება წამართვეს, მაგრამ შენი სიყვარული ვერა. წერილი ნინო ჭავჭავაძეს ალექსანდრე გრიბოედოვისგან. შენ ერთხელ მითხარი, ადამიანი თავად არისო ტაძარი. მე ახლა გავიგე იმ შენი გრძნეული სიტყვების ჭეშმარიტი აზრი. შენ ხარ ჩემი ტაძარი ჭეშმარიტი. მე სალოცავად მოვსულ ვარ შენთან. შენ ხარ ხატი. საღვთო სანთლის დასანთებად მოვედი შენთან. მიახლება შენ სულთან, ღმერთთან მიახლებას თუ შეედრება, ნინო. სხვა ბადალი მას ამ ქვეყანაზე არ გააჩნია. სიყვარული არის მუსიკა, მაგრამ რა არის შენთან ფილდის, ბახის, ბეთჰოვენის, შუბერტის, მოცარტის მუსიკა? შენ ყოველივე ამაზე უფრო ნატიფი და მშვენიერი ხარ ჩემთვის. და ამიტომ გეტრფი. ღმერთი შენიცი, ნინო, გონებაა სამყაროსი. გონება ენაა ღმერთისა. ამ სამყაროში სიტყვებს ვეძებ მე, რომ შენი ღვთაება უკვდავყო. მე რომ მხატვარი ვიყო, მხოლოდ შენი ფრესკებით მოვხატავდი საქართველოს ციხე ტაძრებს. შენიცი, მე თანამედროვეობაში ვერ ვიპოვე ის, რასაც ვეძებდი. ამიტომ წარსულში ვაპირებდი გაქცევას. ვერც ამან მიშველა. მერე ბუნებასთან ვაპირებდი შერწყმას, როგორც მინდია. ვერც ამაში ვპოვე შვება. ახლა მივხვდი. ადამიანის ხსნა სიყვარულშია. ეს არის უზენაესი ღვთაებრივი არსი, რაიც ადამიანს მხოლოდ ღვთაებრივ ხილვათა ჟამს გამოეცხადება. შეყვარებული ადამიანი ღმერთია. ამ სიყვარულის განსახიერება ჩემთვის შენ ხარ, ნინო. შენ ხარ ჩემი ჯვარი და სვეტი ცხოველი, ვარძია და ნიკორწმინდა. მე მინდა ვიყო ერთდროულად პეტრარკაც, დანტეც, შექსპირიც, ჰაფიზიც, საადიც, ფირდოუსიც, რომ შენი სილამაზის სადარი ჰიმნი ვთქვა, ჰიმნი სიყვარულისა. მაგრამ ვაი რომ ეს შეუძლებელია. შენ ვეფხის ტყაოსნიდან შუქად ამოფრქვეული ნესტანი ხარ, მე კი შენი ხელი მიჯნური. ახლა ქაღალდის სახარებაზე მაქვს გადაშლილი და ისევ წერ ამბარაც. ეს იმას ნიშნავს, ღმერთს ესმის ჩემი ყოველი სიტყვა. შენს გასაგონად ვამბობ, ნინო, მიყვარხარ შენ, მხოლოდ შენ. ცაშიც და მიწაზეც, თავდავიწყებამდე, უკანასკნელ ამოსუნთქვამდე, შენი ვარ მხოლოდ. კურთხეულიყოს ის დღე და ის საათი, ის წამი, ის გულის ფეთქვა, როდესაც ვიგრძენ, რომ შენ მიყვარხარ. კურთხეულიყოს სიყვარული და უკვდავება, მოკვდავთა გაუკვდავება, სიძულვილს ძალუც მხოლოდ. ღმერთი სიყვარულია და ღმერთი იგი შენშია. როცა ამას წაიკითხავ, ტაძარში სანთლები დაანთე და ჩვენ სიყვარულზე ღმერთზე საუბრე. ალექსანდრე გრიბოედოვი.